2017 წლის ოქტომბერში დაიწყო საუბარი ევროკავშირის მხრიდან და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ანუ ტექნიკური დახმარების გაყინვაზე. ეს ფუადი, ესე ვთქვათ, დახმარება, რომელიც ტექნიკური დახმარების სახით ნაწილდება ქვეყანაზე. Მაგრამ მე არ მახსენდება და დონორების შეხვედრაზეც ვიყავი რამდენჯერმე და პირდაპირ კანონის უზენაესობაზე და დემოკრატიაზე იყო საუბარი, მაგრამ მე არ მახსენდება კონგრესში ინიცირებული ესეთი პაკეტი მოლდოვის მაგალითსაც კი. Ваши родосац საქართველოს მაგალითზე, რომელიც ითვლებოდა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულ სტრატეგიულ პარტნიორად ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგიონში. Да რჩება კიდეც ქვეყანა? მივედით, დიახ, მივედით იმ კონტექსტამდე, როდესაც პრაქტიკულად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, ანუ როგორც ასეთი კანონის უზენაესობის წინააღმდეგ მართლმსაჯულების პოლიტიკური ბარკეტების გამოყენების წინააღმდეგ, მივიდა ზუსტად იმ კონდიციამდე, როდესაც საქართველოს მოსახლეობა და ქვეყანა შეიძლება დაზარალდოს და ქვეყნის ეროვნული ინტერესები სწორედ იმის გამო, რომ ესეთი რეჟიმია, ჩრდილოვანი რეჟიმია საქართველოში. ამიტომ ერთი აქვს ამას მნიშვნელობა და აღქმა, რომელიც ჩვენ უნდა განვიხილოთ აუცილებლად მთელ იმ ნაკადში, რომელიც მოდიოდა მთელი ამ თვეების მანძილზე. ხა, პირველ რიგში ეს იყო კონგრესმენების განცხადებები, შემდეგ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ესტაბლიშმენტისგან შეტევა კონგრესმენებზე და გახსოვთ ალბათ შეურაცხყოფა მათი ღია, რომ ესენი არიან ნაციონალური მოძრაობასთან აფილირებული კონგრესმენები, რამდენიმე კონგრესმენი, არაფერი მათ საერთო არ აქვთ და ზოგადად ეხლა თუ ბიძინა ივანიშვილს გონია, რომ მათ არ იციან საქართველოში არსებული კონტექსტი, რასაკურველია ის ამაში ღრმად ცდება და მე დარწმუნებული ვარ სალომე, რომ არც ყავს ისეთი ადამიანი, ანუ კონკრეტულად აი ფაქტურა ადამიანი, ხა იქო პოლიტიკური გუნდი არ არის, ყველა არის მისი მსახური სამწუხაროდ და მიუხედავად როგორც ამბობთ ლობისტებზე ვსაუბრობდით, მანდვე ვიტყვი, იქირავეს ბევრი ადამიანი უბრალოდ მესმის, მაგრამ დემოკრატიის წინააღმდეგ, ანუ დემოკრატია და თავისუფლება, რითაც გამოირჩევა ამერიკის შეერთებული შტატები და რას უჭერს ამერიკის შეერთებული შტატები მხარს, უჭერს საქართველოში დემოკრატია გაძლიერებას, დასავლური ღირებულებების გაძლიერებას და საქართველოს მისწრაფებას ევროატლანტიკური ინტეგრაციის კურსისკენ. ამიტომ შესაბამისად ცდილობენ, აი მანდვე ვიტყვი, რადგან მანდვე ამბობთ, რომ შემდეგ არ დაუბრუნდეთ ამ თემას, ხშირად ოპოზიციას ადანაშაულებენ მეორე ფლანგიდან, რომ ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ შეიძლება მოქმედებდეთ. ანუ თქვენ რო ახსნათ, თქვენ როგორ ხედავთ ამას, ამერიკის შეერთებული შტატების გზავნილებს განიხილავთ თუ არა თქვენ თვითონ ამ ჭრილში? აი ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ თვითონ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილის ხა პოლიტიკური გუნდი არ არის, იმიტომ რომ იდეა ამ გუნდს არ აქვს სალომე. ამიტომ ეს ხება პოლიტიკურ პარტიებს თუ ქვეყანას, შემი კითხვა ეს. ამიტომ თვითონ მათი აღქმა ამასთან დაკავშირებით არის სწორედ შეურაცხყოფა ამერიკის შეერთებული შტატების და ჩვენი პარტნიორების, როგორც საუბრობენ რა იმაზე, რომ რომელიმე ოპოზიციურ პარტიას უჭერს თქვა კონგრესში რაღაც დაუშვათ 197 დეპუტატი რესპუბლიკური პარტიიდან ან ორპარტიული დოკუმენტი 1461 პაქტი სანქ ეს პაკეტი არის რაღაც გარკვეულად რაღაცა ჩვენი დამსახურება, ხო? ან ჩვენი მხარდაჭერა მათი მხრიდან. ამიტომ შესაბამისად ეს არის მათი რეალური პოზიცია თავისუფლებისთვის ბრძოლაში. გვახსოვს ალბათ ბოლო ასე ვთქვათ, მაგრამ ეს ტედ კრუზის წერილი მინდა გავიხსენო, როდესაც პირდაპირ ხაზგასმული იყო, რომ ბიძინა ივანიშვილი ერთი ესკალაციისკენ მიყავს ქვეყანა და მეორე ესე ვთქვათ რუსული ინტერესები და რუსული გავლენები ძალიან სერიოზულად აზიანებს უკვე ესე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებსაც კი. ანაკლი სპორტი არის და შემდეგ უკვე ტამანის სპორტის გახსნა არის პირდაპირი კავშირი ამასთან დაკავშირებით, როდესაც ამ რეჟიმმა და ამ ხელისუფლებამ მოახერხა რომ განდევნა პრაქტიკულად თითქმის ამერიკული ინტერესები საქართველოს. ამიტომ ესეთი კუთხით დავინახოთ, ეხლა ძალიან ძიმეა ეს გადაწყვეტილება. მართალია ეს თქვენ სწორად ბრძანეთ, ეს არ არის 15% არ არის დიდი თანხა, მაგრამ ტექნიკური დახმარების დიდი ნაწილი იხარჯება შემდეგ პროექტებში და შემდეგ განვითარებას. ეს არის ეკონომიკური კეთილდღეობა საქართველოს მოსახლეობის, ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების სიძლიერე და მართლმსაჯულების რეფორმა. იცით ალბათ, რომ ძალიან დიდი ნაწილი ტექნიკური დახმარების მიდიოდა მართლმსაჯულების სისტემის რეფორმაზე. სასამართლო, პოლიცია, მთელი პროექტებია. რაც არის კიდეც ჩამონათვალში, სადაც ძალიან რეფორმებს და პროგრესს საქართველოს ხელისუფლებისგან.